Now. ნუ უღებთ ამას, უინტერესო ხალხია, იმიტომ რომ მე ვარ აქ ბოსი, მე ვარ ამ პროექტის ერთადერთი ფინალისტი. ხვალინდელ მოლოდინებს ვერ გავექცევით. თან მიხარია, თან მწყი. წერილი შეცდომით გავაგზავნეთ არასწორ მისამართზე. ან დააჭერინე ის ადამიანი, ისე გეუგზავნოთ ეს წერილი. ჩვენი ბოლო დღე პროექტში ძალიან გვიხარია, ბედნიერები ვართ. ამ ხელაზე ამდენი მოხდებოდა და ამდენს გამოვივლიდი, სიზმარს არ დამასიზმრებოდა ალბათ. ცხრა კაცმა ხო დამასახელეს. პირდაპირ გეუბნები, დაიკიდე. შვილები საზიზღარი ხალხია. იმედია. My way. დილა მშვიდობისა საქართველო, რადგან მე მიყურებთ, ეს ნიშნავს, რომ ეს არის Prime House-ი და რადგან ამას უყურებთ, ეს არის Coffeesta. ყველაზე კარგი ყავა, რომელიც გვაფხიზლებს, გვაძლიერებს და ნუ მოკლედ ენერგიაზე მოვყავართ. ესე იგი, ვიღაცისთვის სამწუხარო, ვიღაცისთვის საბედნიერო, მაგრამ Prime House-ში ბოლო დღეა. მოკლედ გადავიდეთ ჩემ ლოკაციაზე, სადაც თითქმის ორი თვის განმავლობაში ვიჯექი ხოლმე და სულ რაღაცა განცდებში ვიყავი. მზე კი არ არის, მაგრამ მზე მე ვარ ამ პროექტის ერთადერთი ფინალისტი. უი, წამომცდა უკაცრავად ორი ფინალისტი. ბოლოს ცოტა მეც ავურიე და ხან ვის ვეჩხუბებოდი, ხან ვის ვეჩხუბებოდი, მოკლედ იმედს ვიტოვებ, რომ ეს ბოლო საღამო იქნება ყველაზე კარგი, მხიარული, იმიტომ რომ დღეს გვაქვს ძალიან მაგარი ივენთი. სტუმრები, რომლებიც მოვლენ, იმედია გაერთობიან. ამინდი ცოტა ხელს არ გვიწყობს, მაგრამ მე უნდა შევეცადო ყველაზე აქტიურად, ენერგიულად გავანათო ამ სახლში, მხიარულება შემოვიტანო, როგორც ვიცოდი და მოვემზადო ფინალისთვის. ეს ორ თვე ნახევარი Prime House-ში იყო, ესე იგი შეიძლება ჩამოთვალო, იყო მხიარულიც. ეს რა არის? ეს მარილია ხო საქმის მაგივრად. იყო დარდიანიც. იყო ჩხუბიც. თქვა რა ორი წამი. უმინდა ზოგ შეგაქცე ბიჭო. სიყვარულიც, მოწონებაც, კოცნაც. შერიგებაც, განშორება, ძელზე ცეკვა ჩემი. სასმელი, რავი, ბევრი რამ იყო. ემოციები იყო ზღვა. ემოციები როგორც დადებითი იყო, ასევე უარყოფითი იყო, ემოციები, რომელიც ალბათ მთელი ცხოვრება გამყვება და მომახსოვრდება. შემდგომ გავიცინებ, რაღაც მომენტში რომ შევხედავ ხოლმე ჩემ თავს ალბათ რაღაცა ვიდეოებში, ემოციები ისევ თავისას გააკეთებს, რაღაც მომენტში გამაცინებს, რაღაც მომენტში გულს დამწყვეტს. სიმართლე რო ვთქვათ, გული დამწყდება, რომ მთავრდება პროექტი, იმიტომ რომ ძალიან მაგარ ხალხთან მქონდა ურთიერთობა. მონაწილეებზე არ ვსაუბრობ ოღონდ. გუნდზე ვსაუბრობ, რომელიც აკეთებდა ამ პროექტს. შევხვდებით მეოთხე რეალიტიში, სადღაც 10 წლიანი შუალედით შემდეგ. სადღაც რომ ვიქნები 50 წლამდე. დილა მშვიდობისა. დღეს ჩვენთან Prime House-ში, Prime House-ის პირველი სეზონის ბოლო დილა გაგვითენდა. მაგრამ სადა გვილოცეთ, სადა გვილოცეთ,. სალოცავს. ეი! ნა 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 ნა. ობა! ეი! ე ღირსი არა ხარ გაგწურ ხო ეხლა აბა? ჩემი ბოლო დღე პრაიმ კლაუბში და ისიც რითი სრულდება ტარა! ტარა! ეი! მოკლედ, ჩემი საყვარელი საქმიანობის ბოლო დღეა და ხვალიდან მე მონობიდან თავისუფალი ვარ, ჩემი ხელშეკრულება მთავრდება, განა მართლა მიყვარს, სულ ეს სხვა, უბრალოდ მონობაში ვიყავი და ნიშნავს თავისუფლებას წავიდა! ეი! წავიდა ბავშვებო, ყველა ერთად ხელები! ნა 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 ნა! აქ წყალი უნდა ასხა ესე. ნა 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 ნა. რა ბედნიერებაა ხვალიდან ჭურჭელს აღარ βρეცხავ! გეყოფათ მორჩა თინდო თავი დამანებეთ. ვაგრძელებთ რეცხვას. ნორმა სანჩესი. ხიმენა როდრიგესი. გიორგი ჩიმარო. როსარიო მონტესი. სერიალში ჩუმჩუმელა ვნებები. პრაიმ ჰაუსი სრულდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩუმჩუმელა ვნებები დასრულებულია. და რაც იმას ნიშნავს, რომ ყველაფერს ფარდა უნდა აეხადოს და ხუანი არის გიორგი ნებღაიძე. ვაიმე. დღეს გვაქვს წვეულება, პრაიმ ჰაუსის პირველი სეზონი სრულდება და გადავწყვიტეთ, რომ ესეთი ღონისძიება წვეულება მოვაწყოთ. დავპატიჟეთ თითქმის ყველა ის სტუმარი, რომელიც იყო აქ მოსული, ამავდროულად ჩვენი წამყვანები, ჩვენი ჟიურის წევრები და ყველაზე მთავარი ყოფილი მონაწილეები დავპატიჟეთ. თითქმის ყველა მონაწილე მოვა. მაგრამ მე ნიძლავი მაქვს, რომ გიორგის დღეს გალეშილს ვიხილავთ. რაღაცას დააშავებ. არა, ვიღაცას დაუშავებ. პირდებით ყველას, რომ შევეცდები, რომ დღეს არ დავლიო იმდენი, რამდენსაც ვსვამ ხოლმე. იმიტომ მამასახლისი ვარ, უნდა მოვიქცე ღირსეულად წესიერად. მე არ მჯერა, მაგრამ იმედი მაქვს. გამარჯობა, მოგესალმებით კვლავ ფართილაბიდან. როგორც მონაწილეებს დავპირდით, ახლა მათთან ერთად დეკორაციებს მოვაწყობთ. მოგესალმებით. გამარჯობა. კიდევ ერთხელ გამარჯობა, როგორ ხარ? როგორ განწყობაზე ხართ? კარგი, ამავდროულად მოსაწყენი, იმიტომ რომ პროექტი სრულდება და თქვენი დღესასწაული იყოს ფერადი და ძალიან მაგარი. ესე იგი, ჩვენ ვაკეთებთ ეხლა ჩვენი ფართის დეკორაციებს და მე პირადად ეს მაგარი ფლამინგო მომწონს ძალიან და ეხლა უნდა გადავუშვა. ფლამინგო, მიდი გაცურე. გვერდში გვინდა. ძალიან მაგარი ფართი გვექნება, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ფუშფუშელებია ლილუ ტალას. თანაც ძალიან გვეხმარებიან, აი ეს ულამაზესი დეკორაციების გარეშე ჩვენი ჰავაი ფართი არ გამოვიდოდა მართლაც და სწორედ შეგვერჩიეს აი ეს ორნამენტები. ტელევიზორში ილაპარაკე, გოგო, მოდი აქ. დღევანდელ ტელევიზორში ილაპარაკე. დღეს ჩვენ პრაიმ ჰაუსში იქნება ძალიან მაგარი ფართი. ესე იგი ვიწყებთ გულაობად, მამასახლისი დატვირთულია, გვერდულად შევდივართ, გვერდულად. შემოვედით. ესენი უნდა ჩავყაროთ წყალში და ვიწყებთ გრიალს! სამწუხაროდ ხდება ისე, ნუ უღებთ ამათ უინტერესო ხალხია, იმიტომ რომ მე ვარ აქ ბოსი. ესე იგი საშინელება ხდება ის, რომ მთელი აი ორი ივენთი გვაქვს უკვე გაკეთებული, ეს გრანდიოზული ივენთები და ორივეში ხდება ის ტრაგედია, რომ სულ ცუდი ამინდია ემთხვევა. ესე იგი ჯადოსს ამ სახლში რო აკეთებენ, არასწორედ აკეთებენ, ჩემზე კი არ აკეთებენ, ანუ პროექტზე აკეთებენ და რაღაცაებს უნდა გამოლოცვა გავაკეთოთ. ყველა ერთად უნდა შევკრიბო რამენაირად და უნდა გავაკეთო გამოლოცვა. იმედი მაქვს, ამინდი არ შეგვიშლის ხელს და როგორც წინ ფართიზე იყო და გაგვიფუჭდა ხასიათი, ისე არ გაგვიფუჭდება, მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ იდეალურად გამოვა ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ვუდგავართ სათავეში. და ფართილაბი ესევე ჩვენთან არის. და იმედია კიდე ვიღაცები რაღაცის გამო არ გაგვიჭედავენ და მერე ბოდიშები არ გვექნება სახდელი. რაღაცა ეგრეა. რაც მთავარია დაგვავიწყდა ის, რომ ჩვენ ის მონაწილეები, რომელიც ძალიან გვიყვარს, ყველა იქნება დღეს ჩვენთან ერთად და რაც მთავარია ორმაგი ბედნიერება, როდესაც ერთხელ ხო გაუშვი სახლში ისინი და დღესაც მეორეჯერ გაუშვებთ სახლში. რა ბოროტებაა, გიო? ლიზი ხელები აწიე. მე შემიძლია ამის გარეშეც გავბერო და ვიყო ელექტრო. ფიჩი. ელექტროობა დავაპირე და ჰაერი შემეპარა. ეს ბალიშები მე იცი რა აი ამაზე წარმომიდგენია, ოღონდ იქით მხარეს. ეს ბალიშები მე მგონია რომ აი თვითონ აი ამ ფიცარზე უნდა დავტოვოთ, ოღონდ იქით მხარეს უნდა გავანაწილოთ, აი ესე. მაგალითად, აი ესეთი რაღაცები რო გავაკეთოთ. ნუ არ ვიცი ხა რამდენად მოეწონებათ სხვა მონაწილეებს, მაგრამ მე ყოველი შემთხვევისთვის დავიწყე. იქ ვერავინ ვერ დაჯდება და რა აზრი აქვს ბალიშების დადებას? ის დეკორაციის მხარეა. როცა რაღაცას ვაკეთებ, ჩემი სურვილით, მერე მიკარგავენ რაღაცის გაკეთების სურვილს, როცა რაღაცა მინდა რომ გავაკეთო და ვიღაცა მეუბნება რომ ესე არა, მერე უკვე დუმებში. მე ისე მოვატყობ აქ ყველაფერს, რომ ყველას ძალიან მოეწონება. ბავშვებო, რატოა ყველა? აბა მოდით ნახეთ. აბა, ესე. აბა ვნახოთ. ნახო, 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 ნახო. წამოლიზა ვნახოთ, აბა. ლიზი, ჩვენ საჭმელს ვამზადებთ, მეგობრებო. ანი ეხლა გვეუბნება რომ ნახეთო, ჩემი გაკეთებულიო. რა რა ლამაზია. რაიმე რა ლამაზია, მართლა. ძალიან ჯერჯერობით რაც არის ძალიან ლამაზია და ძალიან კარგად არის გაკეთებული. აქ იქნება ის, აქ იქნება ეს. სცენა იქნება აქ. მშვენიერი, მე ძალიან ლამაზია, ყველაფერი ძალიან ლამაზია და ძალიან კარგია. შეხედეთ როგორი ლამაზი ბუშტებია. ეს არის Prime House-ის ფართისთვის. ხო მოგწონთ? მე ძალიან მომწონს. მეცა ესე რო ჩავწვია რა. იო. იქიდან დაბრუნდა შენთვის. რა? თავს განვარტები. როგორც ვიცით, ყველამ გიორგის ყავს პატიმარი მეგობრები. გიომ დაწერა წერილი, გააგზავნა თავის მეგობრებთან, მაგრამ წერილი უკან მოვიდა და ესეთი რაღაცა ეწერა, რომ ესეთი პატიმარი არ გვყავს ჩვენო, ჯერ არ დაუჭერიათო. ჩემი. ნუ მე და მე მგონი ესე მეც უნდა ვნახო. წერილი შეცდომით გავაგზავნეთ არასწორ მისამართზე. დარწმუნებული ვარ რაღაც შეგეშალა. თორე უეჭველი არის ეგეთი პატიმარი ციხეში. და ეხლა თავიდან ვაგზავნით წერილს. და უეჭველი ელოდება შენს წერილს და გადაასწორე რაღაცეები, ისე გაუგზავნოთ ეს წერილი. უნდა გაგვეგზავნა ქუთაისის ციხის მისამართზე და ეხლა ამ შეცდომას ვასწორებ და წერილი მივა იქ, სადაც არის საჭირო. ჩემო მეგობრებო, ვინმეს თუ გეგონათ, რომ იმ წერილის ამბავი რაღაცა ოჯახის წევრის მოწერილი იყო, როგორც ოჯახის წევრებს წერენ ხოლმე, შეცდომა მოხდა ის, რომ ის პატიმარი ბათუმის ციხეში აღარ იმყოფება, იმყოფება ქუთაისის ციხეში და ეხლა გამოვასწორეთ ხელმძღვანელობამ და წერილი წავიდა ქუთაისის ციხეს მისამართზე. ეს მათ ვისაც აინტერესებდა. ეხლა მე რითი შემიძლია დაგეხმაროთ? ბუშტები ბერე. რითი ვბერავთ ბუშტებს? პირი, ჩემ პირი. ნელა არ აა! გია, ნელა, ნელა. მოიცადე, არ გადაუარო ჭიქებს. ე? გამზადებით, ესე იგი განსაკუთრებით დღეს, იმიტომ რომ ბოლო ივენთი არის Prime House-ი მსრულდება! ეხლა კი ყველაზე მაგარი სიურპრიზი გველოდება ის, რომ მოვა ჩვენი დიზაინერი გიორგი, რომელმაც მოიტანა სასწაული კოსტიუმები და სტუმრებს და ყოფილ მონაწილეებს უმზადებს სიურპრიზ ნომერს, ესეთი მუსიკალური ნომერი იქნება სიურპრიზის სახით. ის რას ეკეთებს ახლა? ვითომ დიზაინერი შეხება. ძალიან მაგარი გამოდის ეს ფართი, ჩვენი მამასახლისის წყალობით არის ქარბუქი, თუმცა ეს არ გვაჩერებს. დარწმუნებული ვარ Prime House-ის ისტორიაში ყველაზე მაგარი ფართი იქნება დღეს. ეს არის გიორგი, ალბათ ყველა იცნობთ, რუსთავი ორის დიზაინერი, კოსტიუმების, ესე იგი, ჩამცმელ და ესეთი ლამაზები რო ვართ, მისი დამსახურებაა. არა, მე შემსაც ვიცნობ, აი უკაცრავად. მაგრამ ყველა მონაწილის მისი დამსახურებაა და მოკლედ დღესაც იზრუნებს ჩვენ ჩაცმულობაზე, რომ ვიყოთ ლამაზები, მხიარულები და იმ მუსიკალური ნომრისთვის ძალიან კარგები. ყველაფერი მიდის ისე, როგორც ჩვენ გვქონდა დაგეგმილი, ერთადერთი არის ის, რომ იმედია ქარი შეგვიწყობს ხელს და ჩადგება და თავს დაგვანებებს ერთხელ და სამუდამოდ და გაგვაკეთებინებს გარეთ ჩვენ ღონისძიებას. დანარჩენი მიდის ყველაფერი 10-იანზე. 5-იანი არის მაქსიმალური, მე ვიტყვი 10-იანზე. Through my world, you don't have to believe. You just have to keep it in my love. ბრჭყვიალა მარიაჩი მარო ვარ. ბები, ბები, ე! მე და ჩემი ფონი. ჯერ მიდის მელოდია, მაგ დროს ვცეკვავთ ყველა ერთად ერთნაირად. და როცა იწყებს სიმღერა, ჯერ სქესო გამოვა რაღაცა ორ სტროფას იტყვის. მერე შემოვა უკან, მერე გამოვა სხვა, რაღაცა იტყვის, მერე რაღაცა სხვა და მერე ყველა ერთად I love you და მერე ფრისტაილი რა. დავიდეთ მარჯვენა. მარჯვენა. ყველა ერთად. ჯერ კიდე ერთი. მარჯვენა. ხო, მართალი ხარ. დავიდან! 1 2 დავიდან! 4, მერე 5. მერე ნახე, მოიცა. მერე ნახე, აი ესე. დაიწყო. ხო, ანუ მერე 1 2 1 2 და მერე დავიდან. ხო. გაი, დავიდან დაგვიწყეთ. ლამაზი ფართი გვექნება, დარწმუნებული ვარ. ეს არის Prime House-ის პირველი სეზონის ბოლო ფართი და აუცილებლად უნდა იყოს უნიკალური, გამორჩეული და ყველასგან ძალიან მაგარი ფართი უნდა იყოს ეს. იცი რატო? იმიტომ რომ ჩვენ ვართ შიგნით Prime House-ელები და მთელი რუსთავი ორის კოლექტივი და ეს უეჭველი მაგარი იქნება. გამარჯობათ. მე ვარ კომპანია კნატუნას წარმომადგენელი ფატი გაგოშვილი. გავიგე რომ დღეს აქვს დასამშვიდობებელი წვეულება და ამიტომ მოვიტანე დღეს საჩუქარი. გამარჯობათ, გამარჯობათ. გილოცავთ, გილოცავთ. ვაუ! დიახ. ვაუ! გემრიელად მიირთით, გაამოთ, დაიხარეთ. ძალიან მოეწონათ ჩვენი საჩუქარი და კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა. ბოდიში სტუმრებო, მაგრამ ძალიან გემრიელი აღმოჩნდა. ისეთი ქათამი მოგვიტანეს, ისეთი გოჭი მოგვიტანეს, რომ ალბათ სტუმრებს დღეს დავემშვიდობ, დაურეკავთ, რომ ცუდი ამინდია და აღარ უნდა მოვიდნენ. მე თახმები. ვუ. ღონისძიების მზადება თითქმის დასასრულს უახლოვდება. გვეყოლება ძალიან მაგარი ბენდი, ოთო ნემსაძის ბენდი იქნება, მოვლენ ძალიან მაგარი მომღერლები, რომლებიც შეასრულებენ თავის სიმღერებს. იმედია, ვიმღერებთ მხიარულ და ისეთი სამხიარულო სიმღერებს, რომელზეც შეგვეძლება ცეკვა გართობა. აქ არის საჩუქარი. ეს არის დაფა, სადაც მოსულ სტუმრებს შეეძლებათ რომ დატოვონ თავისი სურვილები. იქნება ტუტის საცხი, იმას გაისმევენ და შეუძლიათ ტუტშისაც დატოვონ თავისი რაღაცა სურვილები, რაღაცა დაგვიტოვონ სამახსოვროდ. ფართი ლაბის დამსახურებით არის ეს ყოველივე ესეთი ლამაზი რო არის ჩვენი ეზო, თავისი აუზი, თავისი კედლები, თავისი ფოტო გადაღების კუთხით, თავისი აი ესეთი ყვავილები, რომელიც მე მკიდია, კედლები მორთული იქით ხარეს, აქეთ ბალიშები, მაგიდები, ნუ მოკლედ. მოკლედ, მეგობრებო, ჩვენი ბოლო ივენთი, ჩვენი ბოლო დღე პროექტში ძალიან გვიხარია, ბედნიერები ვართ. თან მიხარია და თან მწყინს და გული მწყდება იმაზე, რომ ეს ყველაფერი მორჩება. აი დაახლოებით აი ესე არის საწყენი, რომ ტავრდება ეს პროექტი. რაც არის ყველაზე მაგარი ამ პროექტში, არის თქვენ რო გაგიცანი და თქვენ დაინახეთ ისეთი კარგი, როგორიც ვარ. ძალიან დიდი მადლობა რუსთაველს, უღრმესი მადლობა Prime House-ის გუნდს ძალიან დიდი მადლობა იმ ყველაფრისათვის, რაც მომცა ამ პროექტით. კარგიც და ცუდიც. ყოველი დრამის მიუხედავად, ყოველი კონფლიქტის, ჩხუბის მიუხედავად, მაინც ყველაზე კარგი მოგონებები დაგვამახსოვრდება, დარწმუნებული ვარ ყველა მონაწილეს. ბედნიერი ვარ მე დღეს, რომ აქ ვარ და ვარ თქვენთან ერთად და ვარ თქვენი ნაწილი. მიყვარხართ სულ ყველანი. დღევანდელი დღე, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, ვხიარულობთ, მაგრამ ხვალინდელ მოლოდინებს ვერ გავექცევით ის, რომ ლაივი გვექნება და ცოტა დაძაბულობაა, რა თქმა უნდა, მაგრამ არა უშავს, ყველაფერი კარგად იქნება, ხო ლიზა? ძალიან მაგრად იქნება ყველაფერი და მე მჯერა ყველაფრის, რომ ძალიან კარგად იქნება. მიმართეთ ფართი ლაბს, ყველაზე მაგრები. მადლობა! ლიზი რა ლამაზია? უმშვენიერესი. კეშა, როგორი განწყობა? იდეალური შენ? პერფექტო პატრონო. როიალი ისეთ მაგარ ხასიათზეა. მიკროფონი არ გაუგდია ხელიდან. არც კი ეს უაკლებს ჩემ ბოც ტრიალს. Where the irony? I said meet you at your hoe, at your bitch. ლაი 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 ლა ბენდე ბოილეი ლაი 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 ლა ბენდე ბოილეი Sen beni boşuna hiç kalbini oralara koyma. Kollarını bana sarma. Kalamam oralarda. La la. შევრიგდი. მოეწონა. გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო ოცო. ოჰო, ოცო ნემსაძე და ჯგუფი ლიმბო, ხო? კი, ჯგუფი ლიმბო. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან და დღევანდელ საღამოს მუსიკალურად თქვენ გააფორმებთ. იმედს ვიტოვებ რომ მხიარული და ისეთი კარგი საღამო გამოგვივა ყველას ერთად. ჩემი გოგო მოვიდა! ჯაგა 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 მუა! მობრძანდით, ინებეთ თავზე გვირგვინი. ძალიან ლამაზად გამოიყურები. როგორი ლამაზი ხარ, ნუ კი. მამა. ერთი, მოდი ჩემო პატარა, მოდი ჩემთან. შენ ვიცი ეს ეს ხო არ დავიხადე. ლიზა. ლამაზები ხარ! ძალიან. აუ რა მაგარია მართლა. არა, სხვათა შორის დღეს ყველაზე კარგი ამბავი არის თქვენი ღონისძიებებიდან. ხო, სულ გრიგალში ვართ მე და მარია. ხეზე ჩაბღა უჭამს. მოკლედ ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. Prime House-ის პირველი სეზონი სრულდება დღეს. რაც იმას ნიშნავს, რომ დღევანდელი საღამო უნდა იყოს ყველაზე კარგი, ყველაზე თბილი, ყველაზე საყვარელი და ყველაზე ლამაზი. იმედ კომპანიამ, რომელმაც გააკეთა ჩვენი ღონისძიება, დაგვიტოვა ესეთი საჩუქარი. ეხლა შეგვიძლია ჩვენ ავხატოთ და რა არის შიგნით ნახოთ, კი? ვიცით რა არის, მაგრამ. აბა, 1 2 3. აა, ფეიერვერკები დაგვიტოვეს და ერთმა ჯერ არა, ჯერ არა. აიმე. მითხარი, რას უსურვებთ ეხლა ჩვენ მონაწილეებს და Prime House-ის ორში, ვისაც სურს რომ მიიღოს მონაწილეობა? ნახე, მე ჯერ თქვენ გისურვებთ იმას, რომ ახლა იწყება ცხოვრება პროექტის მერე და აბა თქვენ იცით, აი ახლა გამოიყენეთ ის ყველა საშუალება, რაც მოგეცემათ, იმიტომ რომ უკვე სუპერ პოპულარულები ხართ და მთავარია კიდე და კიდე და წინ და წინ. განწყობილები სულ შემოსულია 2 მილიონ. 2 მილიონ. 2 მილიონ. პროექტმა ძალიან გაამართლა. დღეს თქვენ ხართ ყველაზე პოპულარული ადამიანები. ოთოს და მის ბენს ვითხოვ იმისათვის, რომ ჩვენი სტუმრები გაამხიარულოს უფრო მეტად. ვიცეკოთ, ვიღლისინოთ მე როგორც მიყვარს თქმა. ოთო, გითმობ ასპარეზს. მე გზად შემოვალ ხოლმე რაღაცა ფრაზები და რაღაცა ლაზანდა. მე გეტყვი როგორც აგიჩემ. ანუ ყველა მოვიდეთ ახლოს, იმიტომ რაღაც კონცერტის ხასიათის რო შევძინოთ დღევანდელ საღამოს, ხო ეგრეა? ყველამ აიღო სასმელი, ისე არ დაიშვებით. ჯიგარი ხარ. მოკლედ ვიწყებთ დღევანდელ საღამოს! Said I don't need no doctor, tell you now, for my prescription to be found. Only my baby's arms are coming down with the misery. გახსოვთ ვინ რას აკეთებს? კი, ესე. ოთხჯერ. ორჯერ. ორჯერ. მერე გადასვლა. ნა ნა ნი ნა ნა ნი ნა ნა ნა. ილუც. მოდი, ერთად უნდა იმღეროთ. შიმი შიმი. down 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 down. ხო, დღეს არ იმღერა. ეს როდის გამოიცვალა? რა ვიცი? ყველაზე მაგარი ფინალი და ყველაზე მაგარი სტუმრები. უმართალი კაცი მიყვარს სიკეთის გზით ანდემული მეგობრისთვის გზა და ხიდა არაფერი არ მემბანდა სიმღერის და ლექსის გარდა მეგობარი მე ყოველთვის ვერ გიყვარდა მე სიცოცხლე დავიჯერებ მისთვის მინდა სიყვარულით გავიხვეჭო მე გავიღოთ ქვის გულებში ერთმანეთს მივფენდე გავიხარო. მე სიცოცხლე დავიჯერებ მისთვის მინდა მიმხედო და სიყვარული გავიხარო მე გავიღოთ ქვის გულებში ერთმანეთს მივფენდე გავიხარო. ესე იგი, ძალიან დიდი მადლობა ოთოს, მის ბედს. მადლობა ცოტა ხანი, არა, დიდი ხანი არ გასვენებთ. ჩვენ გვაქვს პატარა სიურპრიზი, ესე იგი დღეს გადავწყვიტეთ, ესე ჩავიცვით, მოვემზადეთ. ცანცარი და ლაზღანდარაობა და თუ შეიძლება მუსიკა. კერდი! მე ხომ აქ ზუზუები? გავიდა! Yeah, yeah! Just. მადია მოგეწონა ჩვენი ღლიცინი, რომელიც დავდგით დღეს. ნუ კი უღრმესი მადლობა იმ დიზაინისთვის, რომელიც შენ ჩემთვის შექმენი. ჩემი ორშაბათი, სამშაბათი. მართლა ჩემია ხალხნო რა. არა, ප්ლეჩები, შეხედე, ტერმინატორი 2. ესე დაიწყო ჩვენი ღონისძიება, მხიარულად ვერთობით, ვართ ბედნიერები, ლაღები,უდარდელები და იმედს ვიტოვებ, რომ ეს ყველაფერი დასრულდება ასევე, არაფერი არ შეიცვლება. უბრალოდ ყველა ვარაუდობს, ვინ იქნება ნასვამი ყველაზე მეტად. მე არა მგონია, მაგრამ თითები მაინც აქეთ მიდის ყველაზე მეტად. მოკლედ ეს არის Prime House-ი, პირველი სეზონი, რომლის დასრულებას აღვნიშნავთ ჩვენ. ესე დაიწყო ჩვენი გართობა Prime House-ის პირველი სეზონის პირველი Prime House-ელების შეკრება. ეს არის უმაგრესი მომენტი, იმიტომ რომ ყველა Prime House-ელი თითქმის ერთად ვართ და ბედნიერები ვართ. ეს ის მომენტია, რომ ჩვენ არაფერზე არ ვკამათობთ, არაფერზე არ ვჩხუბობთ. ეს უბრალოდ ხდება სიყვარულით, ეს უბრალოდ ხდება გვერდში დგომით და ჩვენ ვართ ძალიან ბედნიერები ერთად და ესე გვატაროს მთელი ცხოვრება ღმერთმა, ესე ბედნიერები, იმიტომ რომ ჩვენს გულებში არის სიყვარული და სითბო და ალერსი არის, იმიტომ რომ ეს არის Prime House-ი და Prime House-ს აქვს წესები. გინდა არ გინდა უნდა გიყვარდეს, მოგწონდეს და სიყვარულით უნდა იყოს სავსე. ეს არის ჩვენი ლამაზი Prime House-ი და ეს არის ჩვენი ლამაზი ფართი და მონაწილეები არიან კიდე აქ და ყველაფერზე ალბათ თუ დაუფიქრდებით, ტრაგიკომედიასავით არის, თან მიხარია, თან მწყინს და გული მტკივა ცოტათი ის, რომ შეიძლება ეს ყველაფერი აღარ იყოს, მაგრამ არა უშავს. ეს არის ყოველთვის ის მომენტი, რომელიც დარჩება Prime House-ში და ჩემს გულში არასდროს არ წაიშლება და ესეთი ბედნიერი დღეები ალბათ სანდლიც საძებნი გვექნება, იმიტომ რომ ყველა ერთად ერთი Prime House-ელი ძალიან მაგარი რაღაცაა საერთოდ. Prime House-ი მიყვარს ძალიან და Prime House-ელები მიყვარს ძალიან. ცნობილი აივანი. Hot summer night, I feel like a gnat. I'm gonna find my baby, yeah. Doctor, doctor, I got a bad case of loving you. Doctor, doctor, give me the news. I got a bad case of loving you. No pills gonna keep my pain. I got a bad case of loving you. ფართი მიმდინარეობს, ვთვლი რომ მაღალ დონეზე, ლაქშერულად, რო იტყოდა ხოლმე კესო. მე რა მომღერებს უძიროს ეცა ზამბახისფერი თუ მილხისფერი თუ სევდიანო მაინც ამღერი. Cito, Grito, Cito Margarita. Cito, Grito, Cito Margarita. Said I remember when we used to say, მოდი, მოდი. In the government shouting to sound. ეს არის ისეთი ცეკვა, რომ მოდის და ისვრის ეს დალღები. რომანტიკა, რომანტიკა, კესო, გიორგი, კესო, გიორგი, გიორგი, კესო, გიორგი! თითქოს ნუ მეხები უყვირის, მაგრამ როგორც ცეკვავენ, აი ერთმანეთისთვის არიან შექმნილები. მე და კესო სექსუალურ ცეკვაზე ატყდა დიდი ამბავი, რაღაცა საუბრები ჩუპ ჩუპ ჩუპ, აი ესე ხმებით ისმოდა, მაგრამ მე და კესო ვართ პროექტის ძალიან კარგი მეგობარი და ვთვლი რომ ეს იყო უბრალოდ ცეკვა, მეტი არაფერი სხვა. Everything's gonna be alright. But everything's gonna be alright. Everything's gonna be alright, baby. Everything's gonna be alright. Everything's gonna be alright. დღეს ყველანი ვერთობით, მეც ძალიან ვერთობი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ ვნერვიულობ, რადგან ხვალ არის ფინალი და ხვალ გაირკვევა ვინ არის Prime House-ის გამარჯვებული. ვიყავით მოტივირებულები, მომზადებულები, დასვენებულები, კარგი განწყობით და გისურვებთ ორივეს, აი გულწრფელად ორივეს თანაბრად გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. ყველაფერი არის თქვენზე დამოკიდებული. მეგობრებო, აბა თქვენ იცით ეხლა, აქ ეს პროექტი რო დამთავრდება, ეს იმას არ ნიშნავს, რომ უნდა დაისვენოთ, არ დაისვენოთ, ისკანდალე, რაც ძალად მგონი ისკანდალე, თორე რა მოხდება კაცმა? თორე რა. შენ დარჩი ისეთივე გულწრფელი, საყვარელი და კარგი, იმიტომ რომ მაყურებელს ესეთი შეაყვარე თავი, რომ ხარ აი ესეთი პირდაპირ ისეთი როგორიც ხარ და მე ორივეს ვთვლით გამარჯვებულებად. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, უღრმესი მადლობა. კარგად! ოცნით! ნახვამდის! მოკლედ გავაცილეთ ჟიური, ძალიან ბევრი რაღაცა კარგი გვირჩია და ძალიან მიხარია ის, რომ ფინალში ვართ მე და ანი და მაყურებელმა უნდა გადაწყვიტოს ეხლა ვინ იქნება გამარჯვებული. ჩემო გულმიმასმენელო, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და გახარებას. დიდი მადლობა, რომ ჩემთვის ყოფთ თქვენს ლამაზ წუთებს და მიყვარხართ ძალიან. 4 3 2 1 0! წავიდა! მიმდინარეობს ჩვენი ფართი. ძალიან კარგი განწყობა გვაქვს. ბედნიერები ვართ, ყველა ერთად შეხმატკბილებულები ვართ. გადი, გადი. ეს ვინ უნდა? Now pray for Lord's blessing, and it rained on me. პატრი მოგვენატრე. მოდი რამე ერთ და იგივე რაღაცები გავაკეთოთ. ამ მოძრაობებს განახებ. ეგ შენ და დღეს გამოვავლენთ სხვადასხვა ნომინაციებში გამარჯვებულს. ესე იგი, მზად ხართ? დიახ. ეს არის სამართლიანი თქვენი გადაწყვეტილებით, თქვენი ხმებით მიცემული ყველაზე მხიარული პატრიკ! პატრიკი! მოგვი ძალიან დიდი ბატონო პატრისი აქეთ მხარეს. აუ რა მაგარი ლენტია. ე! ესე იგი, გამარჯვებული ამ ნომინაციაში არის უკაცრავად, იმხელა ტანი გაქვთ, რომ ვერ შემოგაწვდინეთ რა უკაცრავად. ძალიან დიდი მადლობა, არ ველოდებოდი, არ მეგონა თუ გავიმარჯვებდი და ძალიან დიდი მადლობა ყველას მეგობრებო. შემდეგი ნომინაცია. ძილის გუდა. არის ის თეო, პატრიკი. ძილის გუდა. და გამარჯვებულია პატრიკი! ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, არც ამას არ ველოდებოდი. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაფასებთ და ძალიან ბედნიერი ვარ თუ ესეთი ტიტულები მომერგო და გავიხარეთ. შემდეგი ნომინაცია არის ყველაზე მესაიდუმლე პროექტში. ეს არის თქვენი ხმებით გადაწყვეტილი და ეს არის პატრიკი! ჩვენ არ ვიცით სად შემოვაბათ ეს ყოველივე. ალბათ მოგვიწევს ესე. ძალიან დიდი მადლობა, ისევ არ მოველოდებოდი არც ამას. პატრიკი ხო გითხარით არის კაცია ადამიანი? აი პატრიკი. ყველაფერი პატრიკია რა. Prime House-ი არ არის პატრიკი. და არც პატრიკი არის Prime House-ი. მაგრამ აი პატრიკი არის ყველაფერი. ხმათა უმრავლესობით იმარჯვებს ძალიან ბევრ ნომინაციაში პატრიკი, როგორც ბიონსემ თავის დროს გრემის დაჯილდოებაზე მოიპოვა არაერთი ჯილდო, პატრიკი ბედნიერია ბიონსესავით, უბრალოდ ბიონსესავით ლამაზი არ არის სამწუხაროდ. საუკეთესო მრეცხავი! მეც ეგ და საუკეთესო მრეცხავი! მე შემოვხაზე. მრეცხავი ვარ! ვინ არ შემოხაზა? ყველამ შემოხაზა. ყველაზე საყვარელი მონაწილე თქვენი აზრით ვინ არის? პატრიკი! ანი! ანი! ქალბატონო, ძალიან შორს გახარ და 5 კილომეტრი მიწას ფეხით გამოვა და შეიძლება ცოტა ახლოს მომიახლობდი. არ, თქვენ არა, ის ვისაც აქვს ეს ლენტები? აი, მე მზად ვარ, ვრეცხო და ვრეცხო, ვრეცხო და ვრეცხო. ეხლა თქვენი სიტყვის დროა. მეც მზად ვარ, მიყვარდეთ და მიყვარდეთ, მიყვარდეთ და მიყვარდეთ. მუდმივად მშიერი მონაწილე. ქეთი! ქეთი! არ ელოდებოდი. მე მართალია კესო, მე მართალია ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე კეცო ჩაწერ. ხო, არ ველოდებოდი ნამდვილად. ყველაზე მეგობრული მონაწილე თქვენი აზრით ვინ არის? შენ, პატრიკი. ვაიმე! 1 2 როიალი! მადლობა მინდა გადაუხადო დედა ჩემს. მოაშორე ხელები, წაიკითხოს ხალხს. ჩემს ოჯახს, ყველა ხალხს, ვინც იყო ჩემს გვერდზე, თქვენ მონაცვლეებს, ჩემს სიყვარულს, ბები ძალიან ლამაზი ხართ. მადლობა. ყველაზე გულუფრყვილო მონაწილე მართალია ლიზი! მე ვარ გულუფრყვილო. ლიზი. ლიზი ამოიღე ხელი, ქალო რას ჩადიხარ? იმედს ვიტოვებ. დიდი მადლობა. ყველაზე რთული იყო ეს ნომინაცია, ყველაზე საუკეთესო კულინარი. პატრიკი! აბა, კიდე? ლიზი ან პატრიკი? პატრიკი. პატრიკი! პატრიკი არის როგორც პატარა ბიონსე პირველად რო გამოვიდა გრემის დაჯილდოვებაზე. ძალიან დიდი მადლობა, არც ამას არ ველოდი რაღაც. არა, ამას ცოტა ველოდი მეგობრო. აი, გამოაცხადე. ყველაზე აქტიური მონაწილე. ანი. ანი. გიორგი ბოდიში მოიხადეთ? შენ. გიორგი ნაზრაი. გიორგი! ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ გადაწყვიტეთ, რომ მე ვარ ყველაზე აქტიური მონაწილე. ბევრი მეუბნებოდა მხოლოდ ჭურჭელს რესხავდი სამი თვის განმავლობაშიო, მაგრამ ესე არ ყოფილა. ორივე დამსახურებულად მივიღე, მიხარია, ბედნიერი ვარ. ეხლა ველოდები მთავარ პრიზს. Prime House-ის საუკეთესო გამარჯვებული მონაწილე. იმედია ესე დასრულდება ეს პროექტი. ყველაზე ჩუმი მონაწილე თქვენი აზრით ვინ იყო? ტატო. მათა უმრავლესობით ტატო ჯი! ტატო მოდი, ტატო! ეხლა ხმის ამოღების დროა ტატო. ტატო დროა, შენ უნდა გამოხვიდე ეხლა სიტყვით. ყველაზე ემოციური მონაწილე, მოდი ვკითხო ჯერ, ვინ გონიათ ყველაზე ემოციური მონაწილე? აი, გიორგი. მე, წიწაკა. ა წიწაკა შემოვხაზე მე. წიწაკა. და ნამდვილად წიწაკა! წიწაკ, თან შენ ზუსტად იმ ტერიტორიაზე დგახარ, სადაც იყო შენი ყველაზე ემოციური. ის ბრალი იყო! ის ბრალი იყო! წიწაკ, ემოცია, აბა გვითხარი შენი ემოციები გამოხატე ეხლა ისევ. ყველაზე მეოცნებე. მე. აბა. მე შემოვ ეს არის ბოლო ნომინაცია. ვინ? არა, მე არა. მე არა. თორე კი მინდოდა. ანი. ანი? აბა ყველას აზრი. კესო, კესო. კესო. კიდე? სალომე. სალომე! მეოცნებე what? რა მეოცნებე ეხა მითხარ? მოდი გალო, მოდი აქ დადექ. აწიე ხელი. სალომე. აუ ძალიან. არა, ეს არ არის გაგებით მე. არა, მაგარია, რატო ეს არის მეოცნებების სამომავლო გეგმებზე. დიდი მადლობა მეგობრებო, ასრულება მისურვეთ. და რა არის შენი მთავარი ოცნება? რომ კარგად ვიყო რა, ეგ არის მთავარი. იმედს ვიტოვებ, რომ მე შევხვდები ახალ მონაწილეებს და იქნება წამყვანი გავხდე. ეს ამერიკაში აღარ მოდის. დიდი მადლობა ყველას! წვიმა წამოვიდა შუა ფართიზე. სამწუხაროდ გაწვიმდა, მაგრამ ყველაფერს აქვს გამოსავალი, ხო იცით და მთავარი ადამიანებმა მოიფიქროს. მესამე ივენთია, რომელსაც გვიფუჭებს წვიმა, მაგრამ ეგ არაფერი, ყველანი სიყვარულით ვართ ერთად, ვიღაცის თავმა ჩაიარა და ეს ტატო ქეის თავი იყო, მაინც ხო უნდა გავიდეს კადრში. ანი. რა? გამარჯვება. ეხლა მიხტის გიორგი ნაძღაიძე და ხტება აუში, ჩახტა აუში. და ვნახავთ ეხლა როგორი რა იყო ბიჭო. ეს არის პრაიმ ჰაუსი. მე ვარ გიორგი ნაზღაიძე. ტატო მოვიდა. ძალიან კარგი რომ მოვიდა, ძალიან გამიხარდა რომ მოვიდა. რაღაცა ხდება იქ. რო ვუყურებ ტატო ჯის და ანის შორის. გადარბი ხარ აქეთ. ცხელა, იცი ამდენი მაცვია. ცხელა. რაღაცა უცნაური შაცმულობა შენ. ხო. მზიან ლაპარაკობენ, მზიან ლაპარაკობენ, მზიან რო კითხო, მოლაპარაკე არ არის თათოჯი, დაჟე ტიტული მოიღო ყველაზე ჭუმი ადამიანის. მაგრამ მან ისე საუბრობა და ესაუბრება. ეს გული რატო დაიხატე? მაგარია, მომწონს. კი, შენ პირველი გავარდი ხო? თათოჯი ხო? მეც დავხატე იქ ზევით გული. მაგრამ ვერ აგიხსნე. მეც დავხატე იქ გული. სად? იქ. ზევით? ნა. არა ბიჭო, ზევით დავხატე გული. იმდენად საყვარელია და იმდენად კარგია. აი სიჩუმე ხდება და რაღაცნაირად ერთი ორს რო იტყვის ხოლმე და ოღონდ მაგარს ამბობს. ტატო დიდი კარგი ბიჭია. Prime House-ის სეზონის დახურვასთან დაკავშირებით საზეიმო ტორტი გვაქვს ჩვენ, რომელსაც ქვია Prime House-ი, ანუ ალბათ ბანალურია, სახეს არავინ არ ჩაყოფს. ტორტია უგემრიელესი და ეხლა ორი ფინალისტი გავჭრით, მოდი. აჰა, გავდით ტორტი. ტორტი! ერთი, ორი, სამი. ერთი, სამი და პირველი ნაჭერი. ვისია? მოდი. თქვენი. ჩემი იყოს. პირველი ნაჭერი იყოს ანი. ფინალისტების ანი, ეს არის შენი. შემდეგი. წავიდა, ვის უნდა ტორტი? მეც მინდა, მე მინდა. კაი, მეორე გიორგის იყოს. მე დატო? ხო. აჰა. მე ჩანგალი მომეწოდე. მაგარი შეგრძნება მოქვს ეხლა მე. და გიო დაგეხმარო რამეში? იყოს, ჭამე შენ, გემრიელად მივედი. შენ ქაღალდი გაყვა ტორტის. არ მინდა, რაღაცა მინდა. მართლა? კაი. ერთი ტორტი კი არის. მოდი ერთი დავსვამ. მადლობა. შეგერგას. ძალიან კარგი ტორტია სხვათა შორის. ძალიან გემრიელია. სად შეუკვეთს? სად აიღეთ? სად აიღეთ ეს ტორტი? მართლა გემრიელია, მარწყულს რატო არ ჭამ? ჭამე. ოპა! დაიწყება გულაობა, მე მიყვარს ქართული სიმღერები. წავიდა! ოპ, ოპ, ოპ! გამარჯვები! ოპ, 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 ოპ! გამარჯვები, ეს რო იცით? ოპ, ოპ! აე! ოპ, ოპ, ოპ! გამარჯვები, გამარჯვები! მანდილი წავიდა, მანდილი, მანდილი, მანდილი! ესე. ოპ! ოპა! ოპ, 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 აე! ეს ოპ, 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 ოპ! ორივე, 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 ორივე! აე! მაგრამ ჩუ მოდი! მოდივარ. ესე რო გამოდის, ესე რო მოდის. თავი დაკვრის, თავი და. ჰოპ! ჰე! ეხლა აქ, მეორე. ფართი გადადის სახლში. In this world, it's just us. It's not the same as it was. კეთო! It's not the same. Answer the phone. Why are you sitting on the floor? კარგად! ძალიან დაამშვენა ბენდმა და ყველაფერმა კარგად ჩაიარა. პატარაო, მაგრამ ბოლო დღე. Guys dressed in black, remember that. Just in case we ever face to face and make contact. კაი ვჭამეთ, კაი ვსვით. დიდი მადლობა Prime House. ვაფშე ეს დღევანდელი დღე აი ძალიან მაგარი პარტი გამოგვივიდა. ადი ჩვენთან. რაიმე რამე. Dance, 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 dance. Dance, dance, dance. ხალხი წერს, რომ რანაირად ექცევაო გიორგიო ესოსო. აი რა მაგ ხალხის კიდე რა. ბიჭო, ხუმრობთ რა, კალიის შეშინამა იყო ხუმრობა, რა გჭირს, ნუ გამაგიჟეთ ეხლა. ესენი ეს რატო ლაპარაკობს სულ? დანარჩენები ჩუმად დგანა, ყვარებია უფროსობა, მაგრამ ანი ძლიერი და ზუსტად ანუ ჩემ იმაზე რატო უნდა არ ვალაპარაკებ თურმე სხვა მონაწილეს, გაიგე? არა, ვერ ვიგებ, აი ამ მიკერძოებულობას მართლა ვერ ვიგებ, იცი და მერე რო რატო ბრაზდებიო? აი ხა ეს მიკერძოებულობა არ არის? ლები რა ბოროტები არიან. ეს რა საზიზღარი ხალხია, ღმერთო, საიდან მოდიან? ესე იგი ყველაფერს ანტის მიტრიალებენ, აი ყველაფერს საწყლები ესენი. როგორი შეგრძნება ქონდა თავიდან? რო გითხრეს, რომ ეს ლოგინი შენია. აი სულ სულ თავიდან. იმის მერე ჩემია და ჩემი გახდა. რამდენად გეგონია? ან ფიქრობდი რომ იქნებოდი ფინალში? მე რატომღაც მგონია რომ არ ფიქრობდი. იმიტომ რომ ყოველთვის თან იმეორებდი რომ გინდა ფინალში, გინდა ფინალში. ეხლა იცი როგორი რაღაცაა, თუ ვიფიქრებ იმას, რომ შემოვედი იმისთვის, რომ რაღაცა, იქნებოდა რაღაცა. აქ ყველა იმისთვის შემოვედით, რომ ფინალამდე მოვსულიყავით, რეალობა ეს არის და სიმართლე ეს არის. ხო, მაგრამ შენ ხარ, ხო მაგრამ მე ორი იმდენი მოხდა ჩემ ცხოვრებაში, ანუ ეს ყველაფერი როგორ მოხდა, იცი? ანუ სიყვარულით მოხდა, ბედნიერ, მოდი აქ ეჭექი. ანუ ეს ყველაფერი მოხდა როგორ იცი? ძალით არა. ხო, თავისით. თავისით მოხდა, სიყვარულით მოხდა და სისუფთავით მოხდა და სუფთად მოხდა, ხვდები ეს ყველაფერი. დღეს რო ვუყურებ, ამ ხელაზე ამდენი მოხდებოდა და ამდენს გამოვივლიდი, სიზმარს არ დამესიზმრებოდა ალბათ. შენ ხარ ფინალში, ანი მიიღე, შეიგნე, ხო? ხო. და გილოცო. წარმატებებს გისურვებ. მე ლოგინი. ხვალ არის ამ პროექტის აი ეს დასასრული კულმინაცია და იმედს ვიტოვებ, რომ ჩემი გულშემატკივარი ჩემ გვერდში იქნება და მინდა რომ გავიმარჯვო. და თან ეს ყველაფერი ზღაპარად იხურება, როგორც წიგნში იხურება ხოლმე ზღაპარი. და შაბათი დღე რაც უფრო ახლოვდება, მით უფრო ვნერვიულობ, რა თქმა უნდა. ნაწილი რაღაცები ჩავალაგე და დრო მოვიდა რომ ნაწილი რაღაცები ჩავალაგო. ნაწილობრივ გული მწყდება, იმიტომ რომ სრულდება ის განვლილი სამი თვე, რომელშიც ძალიან ბევრი რამ იყო. სიხარული იყო, ბედნიერება იყო, ცრემლი იყო, პირველი კოცნა იყო ერთ გოგოსთან, მეორე კოცნა მეორე გოგოსთან. ყველაფერი მიმაქვს. ერთ-ერთი ნახატია, რომელიც ჩემთვის ძალიან ძვირფასია მხატვრის, ეს არის ლიზის ნაჩუქარი ნახატი, რომელიც ნახატა თავად და მაჩუქა. ეს კიდე არის ჩემი ნახატი, რომელზეც ბევრი ხედავს, ბევრი ვერ ხედავს. ადამიანი და ძაღლი. ეს იყო ლიზი ჩემი, რომელიც დავხატე. სამწუხაროდ ლიზი ჩვენთან ერთად აღარ არის, სამეგრელოში წავიდა. გული მწყდება, ბევრ რაღაცაზე გული მწყდება, ის რომ ლიზი აღარ არის ჩვენთან ერთად, გული მწყდება, რომ პროექტი მთავრდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა გავიარე და წყდება გული. უკეთესი შეიძლება და ყოფილიყო ჩემ შემთხვევაში, მაგრამ არ გამომივიდა. იმედია მაყურებელი ჩემი გულშემატკივარი მაპატიებს ამას და ბოლომდე დამიდგება გვერდში. რთულად ვალაგებ, არ ვჩქარობ, იმიტომ რომ ვიცი ჩემოდანი რაც უფრო მალე ჩალაგდება, უფრო მალე მომიწევს დაძინება და მალე უნდა გამომემშვიდობო სახლს, Prime House და ყველაფერს რაც აკავშირებს ამ შოუს. რაც არის ერთი ძალიან მაგარი რამ, ბოლო მამასახლისი ვიყავი, ვარ უფრო სწორედ უვადო მამასახლისი და ისეც მახარებს, იმიტომ რომ ჯილდო რომელიც არის ჩემთან, არავის აღარ გადავეცი და პროექტი ისე სრულდება, რომ ეს ჯილდო რჩება აქ. ფინალი წარმომიდგენია და გვატყობინებენ სულ შემოსულია აბა, აბა ახალი რეკორდი 3 მილიონი. აი ესე მგონია ფინალი, იმიტომ რომ ორი ყველაზე განსხვავებული საინტერესო და ძლიერი მონაწილე ვართ ფინალში მე და ანის სახით. გული მწყდება, აქ ხვალ აღარ გავიღვიძებ. ეხლა ვალაგებ ჩემს ბარიქს დარჩენილს რაღაცეებს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მთელი კვირა ამაზე ვფიქრობ და რატომღაც მარტო ის მომდის აზრად, რომ აქამდე რომ მოვედი არის ჩემი გვირგვინოსნების დამსახურება. ეს სიყვარული რო დავიმსახურე, ნაწილობრივ ჩემიც და გვირგვინოსნების დამსახურებაც და ბედნიერი ვარ, რომ ეს ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში ხდება და რა თქმა უნდა, ეხლა ვალაგებ, მაგრამ ჩემს გულში ყოველთვის დარჩება Prime House-ი. Prime House-ის დატოვება ჩემთვის არის ტრაგიკომედია. თან გიხარია რაღაც და თან ამავდროულად გწყინს და გული გწყდება იმაზე, რომ ეს ყველაფერი თითქოს და არც კი გასულა სამი თვე. ანუ რომ მოვიხედოთ, თითქოს და 2-3 დღეა გასული, არა და რამდენი დღეა უკვე თურმე გასული. ყველაზე მეტად რა მომენატრება, რო დავფიქრდეთ. ყველაფერი მომენატრება ერთად. არაფერი არ არის ისეთი, რაც შეიძლება რომ არ მომენატროს. ყველაფერი მომენატრება, ეს სარკეც მომენატრება. ეს ლოგინიც მომენატრება, ეს რეკლამის კედელიც მომენატრება. როიალიც მომენატრება და როიალის ოთახში შემოვარდნაც მომენატრება. დილით ამის გაღვიძება და ლანძღვაც მომენატრება. მორჩება ეს ზღაპარი და ბედნიერება, სიკეთე და სიხარული ყოველთვის დარჩება ჩემს გულში და სულში. ეხლა მაგალითად შენ რომ იღებ ამ კამერას, შენ ძალიან მიყვარხარ და მინდა რომ შეგეხუტო. მოდი აქ. მოდი. არა და ჩვენთან არც აქვს უფლება, დისტანცია უჭირავს ყველას. მე ვარ ბედნიერი დღეს, რომ მე ვარ ერთი პრაიმ ჰაუსელი ანი ყიფშიძე. ძალიან მაგარი რაღაცაა. მომწონს. ეს აივანი არის ერთადერთი ადგილი, სადაც მაგალითად ყოველთვის ვიყავი მთელი სამი თვე და ძალიან მაგარი მოგონებები მაქვს ამ აივანზე. ერთ-ერთი მოგონება არის ის, რომ ვაშლის ნაყოფი მინდოდა მეჭამა. ღმერთმა ამისრულა ეს სურვილი და მე ეხა შევჭამ ჩემ ლამაზ ვაშლის ნაყოფს და ძალიან გემრიელიც იქნება. მაგარია. შუქი ჩაგვიქრეთ თორე დაგვათენდა. აჰა, მათ. ეს გვაქვს ბოლო დილა Prime House-ში. ძალიან სამწუხაროა, ძალიან ნოსტალგიურია ეს ყოველივე. ამიტომ გადავწყვიტე, როგორც ვატარებდი ყოველ დილას, ჩვეულებრივ ისევე გავაკეთო ავოკადოს ტოსტები, ისევ და ისევ, იმიტომ რომ ძალიან უყვართ ჩვენს ბავშვებს და თანაც დაიწყონ ისე დილა, როგორც იწყებდნენ. დილა მშვიდობს, მობრძანდით. ეს არის ჩემი Prime House-ისგან მოცემული ოთახი, რომელშიც არის ჩემი ლოგინი, ლამაზი ლოგინი, რომელშიც მეძინა მთელი სამი თვე და ჩემი აზრით ამ ლოგინის გარეშე ძალიან გამიჭირდება. დილა მშვიდობისა, Prime House-ში გათენდა ბოლო დღე ცხოვრების. ერთადერთი დღე იყო, როდესაც არც ჭურჭელი აღარ დავრეცხე, არც ადრე არ ამდგარვარ, არც არცად არ ვჩქარობდი და რაღაცნაირად ალბათ განშორება დიდად არ მინდოდა აქაურობასთან უფრო მალე ვიდრე ხდება ხოლმე. აქ კედლებსაც კი ჩემი ესმით ყველაფერი ლამაზია და ყველაფერი საყვარელია. ძალიან დიდი მადლობა Prime House იმისათვის, რომ მომსცა საშუალება ეს ემოციები განმეცადა ამ პროექტში. პარკუშკები და ჩანთუშკები და წავედით. Arrivederci, my room. გული მწყდება, მაგრამ გული რაზე მწყდება ვერ გამიგია. ლიზი! ვაიმე, ავოკადოს ტოსტებს აკეთებ, ლიზი? როგორც ყოველთვის, ამჯერად უკვე ბოლოჯერ. სარკევ. მითხარი, ვინ გახდება Prime House-ის პირველი სეზონის პირველი გამარჯვებული? პროექტის შემდეგ გავაგრძელებ ჩემ შვილთან ერთად ბედნიერ ცხოვრებას. მომენატრება აქაურობა, რა თქმა უნდა. ყველაფერი მიყვარს. ყველაფერი მომენატრება. და მაყურებელს კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა და ბოდიშს გიხდით იმისათვის, რომ რაღაცები ხანდახან ზედმეტი მოგვდიოდა, მაგრამ ვცდილობდით, რომ რაღაცნაირად თავი აგვეყანა ხელში და რეალურები ვყოფილიყავით. კარგი ზღაპარი იყო, მინდა ვთქვა. მომეწონა. ეს არის Prime House-ი! Love you so. წავედით ეხა წინ. Look how they shine for you. Look how they shine for you. Look how they shine. Look how they shine for you. And all the things that you do.